კორცხელის დაპირისპირებიდან ერთი კვირა გავიდა. ინციდენტზე პასუხისგებაში ჯერ არავინ მიუციათ. ცემის ფაქტზე გამოძიება მიმდინარეობს. მხარეები კი ერთმანეთს ესკალაციაში კვლავ ერთმანეთს ადანაშაულებენ. ყველა თანხმდება, რომ საკრებულოს შუალედურ არჩევნებზე 53 უბანთან მომხდარი ჭხუბით საქართველოს სახელმწიფო დაზარალდა. მაგრამ რატომ გახდა კორცხელის ერთი მაჟორიტარული მანდატი თანაც საკრებულოში ესეთი მნიშვნელოვანი ქართული ოცნებისა თუ ნაციონალური მოძრაობისთვის? ამის გასარკვევად სოსო ბარნაიბიშვილმა კორცხელში თუ რეგიონში ბოლო 4 წლის განმავლობაში ჩატარებული არჩევნების შედეგები შეისწავლა. კორცხელის თავზე ქართული ოცნების დროშა ფრიალებს, მაგრამ ის გამარჯვებულის არაა. სოფელში 53 და 54 საარჩევნო უბნების შედეგების ჯამით ნაციონალურმა მოძრაობამ მოიგო. თუმცა გამარჯვების სურვილმა ზუგდიდიდან 10 კილომეტრში მდებარე სოფელი პოლიტიკური წესების გარეშე ბრძოლის ეპიცენტრად აქცია. მოხდა ინტერესთა გადაკვეთა ამ სოფელზე, სადაც შეერკინა ორი ძალა. შესაბამისად ეს თითქოს მოხდა ისე, რომ იყო გადამწყვეტი ბრძოლა, სადაც იქნებოდა ნიშანი იმისა, თუ რა შეიძლება მომხდარიყო სხვა რეგიონებში. კონკრეტულად კორცხელში არჩევნები ეს უფრო სიმბოლური ღირებულების მატარებელი იყო, ძალების მოსინჯვის მატარებელი იყო. ცხადია, ნაციონალურ მოძრაობას უნდა დაეჩვენებინა, რომ ის ასე ვთქვათ, გაძლიერდა და მას ოქტომბრის არჩევნებში ექნება შანსები გამარჯვების და ქართულ ოცნებას უნდა დაეჩვენებინა, რომ ის არის, ვთქვათ, ყველაზე ძლიერი პოლიტიკური პარტია. რატომ შეიძლებოდა ყოფილი ომნიშნელოვანი ერთი შეხედვით უმნიშვნელო არჩევნების მოგება ორივე პოლიტიკური ძალისთვის და რატომ გახდა კორცხელი ცხელი წერტილი? ამის გასაანალიზებლად ჩვენ შევადარეთ შედეგები ყველა იმ არჩევნებისა, რომელიც 2012 წლიდან დღემდე კორცხელის ორივე საარჩევნო უბანზე ჩატარებულა. 2012 წელს ნაციონალურმა მოძრაობამ პარლამენტის პროპორციული და მაჟორიტარული არჩევნები მოიგო. 2013 წლის საპრეზიდენტო არჩევნებზე ნაციონალური მოძრაობის კანდიდატმა დავით ბაქრაძემ კორცხელში დაამარცხა ქართული ოცნების კანდიდატი გიორგი მარგველაშვილი. 2014 წლის თვითმმართველობის არჩევნებზე უკვე ქართული ოცნება იგებს მაჟორიტარისათვისა და გამგებლისთვის პოლიტიკურ ბრძოლას. თუმცა ამავე არჩევნებზე აგებს პროპორციულს, სულ რაღაც 8 ხმით და სულ რაღაც 10 ხმა იყო გადამწყვეტი ქართული ოცნების დასამარცხებლად კორცხელში ერთი კვირის წინ გამართულ შუალედურ არჩევნებში. აქ ჩვენ პროპორციას კი ვხედავთ, მაგრამ სულ არის ლაპარაკი 10, 12, 8, 15 ხმაზე. შესაბამისად, აქ არის ძალთა ბალანსი გაურკვეველი, თანაბარი ეფექტურობით მუშაობს, ასე ვთქვათ, როგორც ქართული ოცნების წარმომადგენლობა, ისე ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლობა, ამიტომაც იდეალური კერა არის ბჭყალებში იდეალური დაპირისპირებისათვის. რა ჰქონდა დასაკარგი ორივე პოლიტიკურ ძალას? თუ 2012 წლის არჩევნებით ვიმსჯელებთ, ნაციონალურ მოძრაობას მის მიერ მთელ საქართველოში მოპოვებული ხმების 11% სამეგრელოდან ერგო და სამეგრელოს 7-ვე მაჟორიტარული მანდატიც მას შეხვდა. წელს კი კორცხელი უკანასკნელი ფორპოსტი იყო, საიდანაც გამარჯვების ცნობის გავრცელება სამეგრელოს ხმებისათვის სამომავლო ბრძოლაში ორივე მხარეს სჭირდებოდა. ზოგადად სამეგრელოში რომ ძლიერია ნაციონალური მოძრაობა, ესეც უფრო მეტად აქცევდა კორცხელს გამაღიზიანებლად, მაგრამ ამით ქართულ მოძრაობამ თავს მიაყენა სერიოზული ზიანი, იმიტომ რომ ყველაფერი რომ შვიდად ჩატარებული იყო, ვიტყოდით, რა მოხდა, რაღაც სოფლებში მოიგო ნაციონალურ მოძრაობა, რაღაც სოფლებში მოიგო ქართულმა ოცნებამ. ძირითადი აქცენტი გაკეთდება სამეგრელოზე და იმ რეგიონებში, სადაც მათ დამი სიმპათიით, ასე ვთქვათ, გამოხატული ელექტორატი არსებობს და კერებიც და დაძაბულობებიც ძირითადად ამ სივრცეებში იქნება. სამეგრელოს გარკვეული მხარეები ისედაც ცნობილია იმ მხრივ, რომ უფრო მეტ სიმპათიას ყოფილი ხელისუფლების მიმართ ავლენენ. რა ზიანი ან სარგებელი მოუტანა ამ ჭუბმა ერთ ან მეორე მხარეს და უნდა ველოდოთ თუ არა დაძაბულობას მომავალი არჩევნებისთვის. რა კი აი ამ ჭუბმა გადაფარა ყველაფერი აბსოლუტურად რაც იყო ამ არჩევნებში. ამ მოქმედებამ ქართული ოცნების აქტივისტების, როგორც ისინი თვითონ ამბობენ, მოახდინა ხელისუფლების დისკრედიტაცია, იმიტომ რომ ძალიან ძნელია რომ ვინმე გაამართლოს ეს მოქმედება. და პირიქით ახალი რაღაც იმედები შთაბერა ნაციონალურ მოძრაობას. ხელისუფლება ვერ იქნება მოტივირებული, ვერც ძველი ხელისუფლება ვერ იქნება და თავის დროზე მოტივირებული, რომ დაპირისპირებები ყოფილიყო.
და არასწორი იყო, როდესაც ამის ასე ვთქვათ ინსპირირებას ცდილობდნენ დღევანდელი ხელისუფლებისთვისაც მათ შორის. ამიტომ დაპირისპირება ერთადერთი აწყობს მხოლოდ ოპოზიციურ წარმომადგენელს. მსოფლიოში კონფლიქტი განიხილება როგორც სწრაფი წინსვლის ერთ-ერთი ნაწილი, თუმცა მტკივნეული ნაწილი. ამიტომ თუ მეცნიერულ მხარეს შევხედავთ, ეს იყო კატალიზატორი ყველა მხარისთვის და ამის შედეგები იქნება, უფრო გამშვიდდება სიტუაცია. სიმშვიდე მირადობჟინავასთვის მთავარია კორცხელის მკვიდრმა არჩევნებში იმ იმედით მიიღო მონაწილეობა, რომ სჯერა მისი რჩეული სოფლის გასაჭირს მოუგვარებს. სამუშაო ადგილები არ არის და ძალიან უჭირს ხალხს ძალიან. შეიძლება იყოს ისეთი ოჯახებიც, რომ პური არ აქვს საჭმელი. ახლა პატარა მაღაზია მაქვს, შიმი მაღაზია და დღეს თუ 100 მონეტი ვაჭრა 90 მისია. პურის ფული კახადარსანიასთვისაც ძნელი საშოვნია. მან მირადობჟინავასგან განსხვავებით სხვა პარტიის კანდიდატს მისცახმა, თუმცა თანასოფლელების მოთხოვნები ერთმანეთისგან არაფრით განსხვავდება. სამუშაო მოგწევს და ჩვენთვის ნიშნულობა არაფერი არ აქვს, მაგრამ ვინც გინდა იყოს ნორმალური გლეხი ხალხისთვის. ეგ არის ჩემთვის მთავარი, მეტი არაფერი. პოლიტიკურმა ჭიდილმა კორცხელი ორად გაყო. სოფლის ორივე მხარემ ორივე პოლიტიკური ძალის მმართველობა საკუთარ თავზე გამოსცადა და ორივე პოლიტიკურ ძალას კორცხელის გაკვეთილის გათვალისწინება ოქტომბრის არჩევნებისთვის მოუწევს მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ სოფლის სიმშვიდეს არავინ დაარღვევს.